სამეგრელოს მასშტაბით მოსულმა უხმა ნალექმა პირველი ზიანი ადგილობრივ მოსახლეობას უკვე მიაყენა. წუხელ ინტენსიური თოვის შედეგად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელში საცხოვრებელი სახლები ჭერი ჩამოინგრა. სოფლებში ინგირი, ჭითაწყარი, დავითიანი და კურცხელი მოსახლეობა პრაქტიკულად საცხოვრებელი სახლების გარეშეა დარჩენილი. ჩამონგრეული სახურავის შედეგად დამდნარი თოვლი წყლის სახით ოთახებში ჩამოდის. დაზარალებული მოსახლეობის განცხადებით წუხელ მთელი ღამე ღია ცის ქვეშ გაატარეს. ისინი დახმარებას ადგილობრივი თვითმმართველობისგან ელოდებიან. გუშინ 11 საათზე სადღაც იყო და ჩაინგრა სახურავი. უკვე დაწოლილი ვიყავით და ხმაური გავიგეთ საშინელი და მე ნახეთ რომ მე მივხვდით რომ ჩაინგრა სახურავი. გავიქეცეთ ყველა გარეთ ვიდექით მთელი ღამე გარეთ გავათენეთ. არ დაწოლილი ვართ ვიყავით გარეთ. წუხელ 3 საათზე თოვლის გამო ჩატყდა სახურავი. რომელშიც ცხოვრობდით. თვითონ აცხადავთ საცხოვრებლად უარგისია და რამე დახმარება იქნება თქო თავრობას ყველას დახმარება რამე გაგიძია. თოვლი მოვიდა ძლიერი, წვიმა იმას დაემატა და საღამო 6 საათი იყო, რაღაც ხმაური გავიგეთ და ჩაინგრა ყველაფერი. ამის მერე თქვენ ნახეთ ამ მდგომარეობა. საერთოდ არც არ აქვს წასასვლელი ბავშვიანად გარეთ ვართ დარჩენილი. კვლავ პრობლემაა მუნიციპალიტეტის სოფლებში სატრანსპორტო მიმოსვლა. სოფლების უმეტეს ნაწილში გზა თოვლისგან გაწმენდილი არ არის, რაც მოძრავ ავტომობილებსა და ქვეითებს საფრთხეს უქმნის. მიუხედავად იმისა, რომ სპეცტექნიკა მუშაობს გარკვეულ უბნებში, ამ დრომდე სოფლებთან დამაკავშირებელი გზა გაწმენდილი არ არის. უნდა გაწმინდონ გზა, მთავრობა არ არსებობს ზუგდიდში. ხომ უნდა გააკეთებინათ ეს? 2 საათის მეტია გზაზე ვარ. ძიუს მოვედი აქეთ, მარაზინიდან ვარ და ეხლა იქით არ შეიძლება წასვლა, ცაიში უნდა წავიდე. არ არის გაწმენდილი. ყველგან ასე არის. ჯვარი გზაზე არ არის გაწმენდილი, სოფლები არ არის გაწმენდილი. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებლის განცხადებით ამ დრომდე მუშაობს სპეციალური ტექნიკა და გზებზე პრობლემები მალე მოიხსნება. ასევე ედიშერ თოლორაიას განცხადებით ყველა სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოსახლის ზარალი აუნაზღაურდება. მუნიციპალიტეტის 58-ვე ტერიტორიულ ერთეულზე მოძრაობა აღდგენილია. მაღალმთიან სოფლებში გაუვალი იყო, მაგრამ იქაც ტექნიკის ჩარევით მოხდა გზის გაწმენდა. ცენტრალურ მაგისტრალზე ხობი ზუგდიდის მონაკვეთი სრულიად გაწმენდილია. ანაკლია ზუგდიდის მონაკვეთი სრულიად გაწმენდილია. თავად იყო სადაც ადამიანი ვერ ადიოდა, ეს არის ძველ სახლებზე საუბარი. ეს არის ამ ეტაპზე 18 ოჯახი და მუნიციპალიტეტი დაეხმარება, ამისთვის დაწყებულია ხარჯდააღრიცხვა და ყველას დავეხმარებით სახლის გადახურვას გაუკეთებს მუნიციპალიტეტი. გადაადგილებასთან ერთად კვლავ პრობლემაა ელექტროენერგიის მიწოდება. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის უმეტეს სოფელს ელექტროენერგია ამ დრომდე არ მიეწოდება. აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით კომენტარი ენერგეტიკის მინისტრის მოადგილემ ილია ელოშვილმა გააკეთა. რაც შეეხება სამეგრელოს რეგიონს 5000 აბონენტი არის აქ ამ ეტაპზე დარჩენილი ელექტროენერგიის გარეშე და ამასაც აბსოლუტურად ფაქტურად თითქმის მთლიანად გავანულებთ დღის ბოლომდე. რამოდენიმე სოფელი დარჩება სადაც მაღალმთიანი, სადაც ძალიან ძნელი არის მისადგომად, მაგრამ იქაც მიმდინარეობს გაწმენდის სამუშაოები გზების და აუცილებლად ხვალე უკვე განოლებული იქნება, რა თქმა უნდა, თუ კი ამინდმა ხელი შეგვიწყო. სამდღიანი ინტენსიური თოვის შემდეგ ზუგდიდში დღეს გამოიდარა. ჰაერის ტემპერატურა მნიშვნელოვნად გაიზარდა. სინოპტიკოსების განცხადებით თოვა შესაძლოა წვიმაში გადაიზარდოს. მეტეოროლოგები ამ ეტაპზე არც ყინვას ვარაუდობენ.